იცოდით, რომ არსებობს ლაბორატორიული პარამეტრი, რომელსაც შეუძლია იწინასწარმეტყველოს, რამდენად დიდი რისკი გაქვთ იმისა, რომ დაგემართოთ გულის ინფარქტი ან თავის ტვინის ინსულტი. უფრო მეტიც, ეს პარამეტრი არის გენეტიკური, შესაბამისად, მასზე გავლენას ახდენს ჩვენი გენები და არა ჩვენი ცხოვრების სტილი. ალბათ ყველას ხსმენია ცუდი ქოლესტერინის, ანუ სამედიცინო ენაზე LDL-ის შესახებ, რომელიც არტერიების კედლებში აი ესეთი ათერომატოზული ფოლაქების ჩამოყალიბებაში მონაწილეობს. თულად ლაპარაკს რომ თავი დავანებოთ, ეს არის დაავადება, რომელიც ავიწროვებს ჩვენს არტერიულ სისხლძარღვებს და მაგალითად გულის კუნთის სისხლმომარაგებას აფერხებს. ეს გენეტიკური პარამეტრი კი არის ლიპოპროტეინ A, რომელიც ამ ცუდ ქოლესტერინს გავს, მაგრამ ჩვეულებრივი ცუდი ქოლესტერინისგან, ანუ LDL-ისგან განსხვავებით, მას აქვს აი ეს კუდი, რომელსაც აპოლიპოპროტეინ A ჰქვია. რა საჭირო იყო ამდენი დეტალის მოყოლა? ხომ იცით ისეთი ადამიანები, რომლებიც შედარებით უფრო ჯანსაღად ცხოვრობდნენ, მაგრამ მაინც ემართებათ გულსისძარღვთა დაავადებები. აი სწორედ ეს გენეტიკური ფაქტორები თამაშობენ როლს ცხოვრების სტილის გარდა წინასწარ განწყობაში, ანუ მიდრეკილებაში იმისა, რომ განვითარდეს მსგავსი არტერიოსკლეროზი და შედეგად დაავადება. ეს მოლეკულა კი, ანუ ლიპოპროტეინ A, ცუდ ქოლესტერინზე, ანუ LDL-ზე გაცილებით უარესია, რადგან ის უპირატესად ლაგდება არტერიების კედლებში და იწვევს მათ დეგენერაციას. ყველაზე კარგი ის არის, რომ როგორც ვიდეოს დასაწყისში გითხარით, აი ამ პარამეტრის გაზომვა უკვე ლაბორატორიულად შესაძლებელია და ამით შეუძლია ადამიანს წინასწარ იცოდეს, რამდენად დიდი მიდრეკილება აქვს გულსისძარღვთა დაავადებების მიმართ და შესაბამისად უფრო აგრესიულად ჩაატაროს პროფილაქტიკა, უფრო ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვროს და შესაბამისად აირიდოს ის დაავადებები, რომლებიც ამ გაზრდილი რისკის შედეგად შეიძლება განვითარდეს. ამას გარდა აქტიურად მიდის პრეპარატების იმ კლასზე მუშაობა, რომლებმაც ეს გენეტიკური წინასწარგანწყობაც კი უნდა დაწიონ.